Iraklie Zugbayas Mihail Saakashvilis motkhovnit tanamshomolta khelpasebis gadamozmebats moutsebs. Kutaishis stumrobisas prezidentma akhali matarebli tavadi mgzavra da chogburtis kortebis gakhsna. Საქართველოს მეორე დედაქალაქში სტუმრობა ქვეყნის პირველმა პირმა ტრადიციულად ხალხთან შეხვედრით და საუბრით დაიწყო. Kutaisi, alam khod meor meor dedakhalak ra zogat ki ara rozungi visrolet da shenoba davdge. Meor dedakhalak tkventvis nishnevs rom ყველა მიმართულებით იმუძრებთ უფრო ჩქარა, ნიშნავს რეალურად დასაქმებას, რომ ძალიან ბევრი პროექტი აქვს და მოხაჭული, ნიშნავს რეალურად, რომ ქუთაისი მართლა გეოგრაფიული ცენტრია საქართველოს და დაიბრუნებს ამ ფუნქციას და ამიტომ უბრალოდ პრესტიჟის და რეპუტაციის საკითხი იქნება, ჩაობი არ ქონდეს დედაქალაქში არ შედარებულზე, ეს შენ განსაკუთრებით ოფის ახალი გუბერნატორია და მაგრამ შენ ნიშნავს კარგად იღებს არ წყის და მთელი არსი არის იმაზე, რომ ჩვენ მართლა ეს უბრალოდ ისე რომ ვიღაც ახალი ხალხი ჩამოვა რაღაც შენობაში მოეწყობა. ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა მიმართულებით კარგად მოძრა, გზები უკეთესი იქნება, წყალსადენი და კანალიზაცია უკეთესი იქნება, ტურისტული ინფრასტრუქტურა გარშემო განვითარდება, ეს ხალხი დასახლდება. ქუთაისში ჩასულმა პრეზიდენტმა ახალგაზრდების მსგავსად მაისური წარწერით მე მიყვარს ქუთაისი მოირგო და პირველად ჩოგბურთის კორტები გახსნა. აი ამ ბავშვის დამსახურება ეს რო იცოდეთ. და ბიძამისის ყობას. 250.000 კაციან ქალაქში კომუნისტებმაც კი არ აღშენეს კორტები. იმდენი ფული ქონდა, ვითომ თავი მოქმედა რამე. ხო და მაშინ სწორედ ყობას დავპედი მე რომ მისი ძმისშვილია თუ დიშვილი? დიშვილისთვის და ყველა თქვენგანისთვის სხვა საკითხებთან ერთად, რომელიც ქუთაისში გადასაწყვეტი და უამრავია გადასაწყვეტი, გავაკეთებთ კორტებს. ეხლა ვაფთორებთ ტორპედო სტადიონს იცით და გამოვიარე კეთდება. კორტების შემდეგ პრეზიდენტმა ახლად გარემონტებული სპორტული კომპლექსი დაათვალიერა. ახალ სპორტულ ცენტრში მომავალი მსოფლიო ჩემპიონები გაიზრდებიან, ფიქრობს პრეზიდენტი. კორტების შემდეგ პრეზიდენტი სააკაშვილი ახალ გარემონტებული რკინიგზის სადგურის დასათვალიერებლად გაემგზავრა. ერთ-ერთი პირველი მგზავრი ახალ ჩქაროსნულ მატარებელში ქვეყნის პირველი პირი იყო. ახლად გარემონტებული რკინიგზის სადგურის გახსნის შემდეგ სააკაშვილმა მატარებლი დეპო ზეინკალთან ერთად იმგზავრა. ზეინკალთან საუბრისას გაირკვა, რომ ამ პროფესიის ადამიანთა ანაზღაურება სამტრედიაში უფრო მაღალია, ვიდრე ქუთაისში. სააკაშვილმა ირაკლია ზუგბაია სიტუაციის დეტალურად შესწავლა და პრობლემების მოგვარება დაავალა. აქ რამდენს იღებს ზეინკალ? 300 ლარს. ზეინკალ რამდენს იღებს? რანერ ეთხება სამტრედიის ზეინკალ იღებს 500 ლარს და აკუთებს 300 ლარს. ეთორიის სამუშაო დაწესებულია და გამომდინარე ანუ თბილისში მომდინარე თქვენ ვიდრე სამტრედიში. ხო მოიცადეთ და თქვენ რამდენი წელი დაჭირდა? მე 7 წელი მუშაობ. 7 წელი ეხა ბოლო 7 წელი მუშაობ. მანამ სად მუშაობთ? მანამდე ევაში მანქანაზე მუშაობდი. და სამტრედიაში მართლა უფრო მეც მუშაობენ თუ თქვენ უფრო თუ ერთი რეგიონი? მუშაობა ერთი რეგიონი არის. და ძიშრომა ძიმეა ზეინკალს, ხო? ხო და ახლა 300 მოდი რეალურად ვილაპარაკო, ეს ხო არის რაღაც ესე რა ქვია კაბინეტის სამუშაო, ხო ეს ეს არის ძიმე შრომა, რომ გავხდი პრეზიდენტი პირველი რაც გააკეთა მაშინ რკინიგზა, რომ ვაგონები შემოიტანა უკრაინიდან. სხვა შორის ძალიან საეჭო დიდი თანხა გადავისხადეთ მაშინ. და მაგაზე კიდე დიდხანს ალბათ მაგსაკეთ, მე მგონი ვიღაცები დაისაჯენ და ფულების მოტანა მოხდეთ უკან, მაგრამ კარგია, ეს უკვე კარგია, ესე იგი 4 წელიწადს ყველაფერს უკრაინაში ხვიდებთ, ახლა უკრაინა მე მოგეთეთ, ეს ჩემს ძალიან ახალი ამბავი, რომ ჩვენ გადიყიდეს კინიგის შემადგენლობა. ჩქაროსნულ მატარებელში დეპო ზეინკალმა მიხელ სააკაშვილს იმერლების კიდევ ერთი თხოვნა გადასცა და ამის შემდეგ კიდევ ერთი იდეა გაჩნდა. ქუთაისი ბათუმის მიმართულებით ხის მატარებელი უნდა დაინიშნოს, რომ ადგილობრივებმა ზაფხულში სხვაზე სიარული შესძლონ. ქუთაისი დაინიშნება დილის რეისის მატარებელი, რომ ზაფხულში დილას წავლენ ზვაზე. სხვაჯერ მაგას არ ცხონა რომ ნაი ადრე უნდა მოგაფიქრებია ზღვაზე სასიარულოდ მატერები რო ყავთ კონდეთ ამათ დილას რო ჩაჯდეს მარტო ეს არ იქნება ეს იქნება ანაკლიის პლაჟი წელს ეს უკვე იქნება ანაკლია განმუხურის პლაჟი ურეკი ბათუმი მალთაყვა გრიგოლეთი საქართველოს მეორე დედაქალაქში ჩასული პრეზიდენტი ადგილობრივებს ინფრასტრუქტურის კიდევ უფრო განვითარებას შესაბამისად დასაქმებას და სოციალური პრობლემების მოგვარებას დაფერდა